რუბრიკის წარმოდგენია თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია ტავ ჯორჯია. Aviacis rubrikaši saobar supes stumartan ertad gavagzelebt aviabazarze kompaniebis sapaso politika da aramkhod ikneba Giorgi Molodinashvilis da misis stumris sasaobratomebis aviacio sakonsultatsio jgupis martvoli partneri dgas Igor Aptsiaurs Aero Georgia Group-ის damfuznebels masminzlovs Giorgi mogisalmebi da miesarobis shestumars. Vilamshvidobis Ana miesalmebi chvens telemaqurebels dgas visaobrebt sakartveloze rogorc regionalur aseve globalur saaviacio bazrebis chrilshi da ratkmonda shevekhvit adgilobrius საავიაციო ბაზარს და მიმოვიხილავთ პერსპექტივებს დღევანდელი ჩვენ რუბრიკის სტუმართან ერთად, რომელსაც თქვენ უკვე კარგად იცნობთ. ასე რომ მე მივესალმები იგორ აფციაურს. იგორ, დილამშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა შენი სტუმრობისთვის. დილამშვიდობისა, მოგესალმები გიორგი, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. პირველად ვარ ამ ახალ სტუდიაში, მინდა ჩემი ფეხბედნიერი იყოს ჩემი მოსვლა და გისურვო წარმატებები წელს. დიდი მადლობა, კეთილი იყო შენი ფეხი ახალ სტუდიაში და ახალ სატელევიზიო სეზონზე. მოდი, პირველ რიგში მინდა რომ ვისაუბროთ 2021 წელზე. რამდენად შედეგიანი იყო ეს თქვენი კომპანიისთვის და რამდენად აისახა საავიაციო სფეროს გამოცოცხლება თქვენ ბიზნესზე? ჩვენი კომპანია დაარსდა 2019 წელს, მოგეხსენებათ, და ზუსტად 2-3 თვეში დაიწყო პანდემია. ამიტომ ბუნებრივია ძალიან ბევრი პროექტი სამწუხაროდ გაგვიჩერდა, ზოგი სამუდამოდ, ზოგი კიდე ველოდებით ალბათ მომავალ წელს, რომ გამოვაცხადოთ ზოგი პროექტის, რიგი პროექტის გამოცოცხლება, ასე ვთქვათ. თუმცა ჩვენ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ თავიდანვე, როდესაც დავაარსეთ ეს კომპანია, ჯერ კიდე პანდემიამდე, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სტრატეგიულად გვექნება რამოდენიმე მიმართულება, რომელზეც ვიმუშავებთ და ჩვენ თავაზობთ საავიაციო მომსახურებას ჩვენ მოხმარებლებისთვის, რომელიც მოიცავს რამოდენიმე სექტორს. როგორც მაგალითად საკონსულტაციო მომსახურება, ასევე ჩვენი ტურსააგენტოც გვაქვს, ეს არის ჩარტერები და ასე შემდეგ. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ თითო მიმართულება განვითარების პროცესში არის. იყო ხოლმე პერიოდები, როდესაც ერთი მიმართულება უფრო ასე ვთქვათ პოზიტიური იყო და უფრო შედეგიანი, იყო პერიოდები, როდესაც ნაკლებად, მაგრამ საბოლოო ჯამში რო ავიღოთ, შეიძლება ითქვას, რომ მაინც რთული პერიოდი იყო, თუმცა ოდნა უკეთესი ვიდრე ბუნებრივია 2020 წელი. მე მინდა გამოვყო მაინც საკონსულტაციო მიმართულება ჩვენი, რომელიც უფრო კონცენტრირებული არის ამ ეტაპზე უცხოური კომპანიებთან, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ჩემი აზრით ჩვენთან ეს სფერო ასე ვთქვათ კიდე განვითარების პროცესში არის, ძალიან ბევრ სხვანაირად ესმის. ძალიან ხშირად ჩვენ ვიღებთ ხოლმე უბრალოდ მეგობრულ ზარებს და გთხოვენ, რომ მეგობრულად ურჩიოთ ხოლმე, რაც საბოლოოდ ესეც ხდება ხოლმე, იმიტომ ჩვენ ყოველთვის ღია ვართ ეგეთი თანამშრომლობების, თუმცა ბიზნესის კუთხით ეს ცოტა რთული არის. კონცენტრირდებით იქ, სადაც რეალურად პოტენციალია და ამის ჯერ კიდევ იქიდან გამოდინა, რომ ბაზარი ძალიან მცირე არის. მაინც ესეთი ტიპის მომსახურებას იყენებს უფრო სახელმწიფო ხოლმე, სადაც უფრო ოპერატესობას ანიჭებს საერთაშორისო კომპანიებს და ძალიან რთულია ადგილობრივ კომპანიებისთვის, როგორც ჩვევართ, კონკურენცია გაუწია. ბატონო, მოდი გადავიდეთ საქართველოს საავიაციო ბაზარზე, მიმოვიხილოთ ის და მოდი გითხარი, როგორი მდგომარეობა საქართველოს საავიაციო ბაზარზე, სად ვართ დღეს, როგორც სამგზავრო გადაზდების, ასევე სატვირთო გადაზდების კუთხით. 2021 წელი გაცილებით უკეთესი იყო, ვიცით, ვიდრე 2020, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში მთლიანად დაკეტილი იყო საჰაერო სივრცე, სრულდებოდა რიგი ჩარტერები და არ იყო რეგულარული რეისები. ამიტომ თებერვლიდან გაიხსნა გასულ წელს, ასე ვთქვათ, მოიხსნა ეგრეთ წოდებული ნოტამი. შეიძლება იმის ფონზე, რაც ზოგადად ხდებოდა საქართველოში და მსოფლიოში განსაკუთრებით ზაფხულის სეზონზე, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ წარმატებული იყო მაინც. იქიდან გამომდინარე, რომ თითქმის ყველა ავიაკომპანია დაბრუნდა საქართველოში რამოდენიმის გამოკლებით. 40 კომპანია დაფრინავდა ზაფხულის სეზონზე. დაახლოებით 85%-ით აღსდგა ფრენების რაოდენობა. 62% იყო, თუ შევადარეთ 2019 წელს იმ ავიაკომპანიების, რომლებიც ისარგებლეს ჩვენი საჰაერო სივრცით. თუმცა რაც პროგნოზირებადი იყო და რაზეც ჩვენ საუბრობდით, სამწუხაროდ ეს პირდაპირ ვერ აისახა მზარდმაკაძე და მთელი წლის განმავლობაში აღდგა 58%-ით, თუ შევადარეთ 2019 წელს. თუმცა ამ კუთხითაც ჩვენ ვფიქრობ, რომ პროგრესი გვაქვს, იმიტომ რომ ევროკონტროლი ახლა როგორც არის ერთ-ერთი ესეთ ავტორიტეტული ორგანიზაცია, იგი
პროგნოზირებდა, რომ აღდგებოდა დაახლოებით 20-30%, თუმცა ჩვენ მივახლოდით თითქმის 50%, რაც რა თქმა უნდა კარგი შედეგია სხვა ქვეყნებთან შედარებით. მე მინდა რომ გადავიდეთ მომდევნო თემაზე, სწორედ ამიტომ დავიწყე საუბარი უფრო გლობალურ ჭრილში. სად არის საქართველო დღეს, როგორც რეგიონში, ასევე გლობალურ თვალსაზრისით და რამდენად კონკურენტები ვართ და ვიქნებით იმ დიდი მოთხოვნისადმი, რომელიც ჩვენ გველოდება უკვე პოსტპანდემიურ პერიოდში? შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ კონკურენტუნარიანი, ასე ვთქვათ, გარემო გვაქვს ჩვენ და ნამდვილად ვითვლებით ამ სფეროში, ავიაციის სფეროში ლიდერები რეგიონის ჭრილში. თუ ავიღეთ, მე გულისხმობ ჩვენ მეზობელ ქვეყნებს და აი ეს შედეგები, რაც ქონდა მაგალითად გასულ წელს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან ხელს უწყობს. თუმცა აქაც უნდა ვაღიაროთ, რომ ძალიან რთული არის რადიკალური ცვლილებების შემოღება და კიდევ უფრო სტრაფი ტემპით განვითარება, იგივე როდესაც ვთქვათ თურქეთი არის სამეზობლოდ, უკრაინა, სხვა რეგიონალური ასე ვთქვათ მოთამაშეებიც ვითარდებიან ძალიან სტრაფად. ამიტომ ამისთვის და მით უმეტეს როდესაც სამწუხაროდ ჩვენ ხედავთ რა ხდება ჩვენ ავიაბაზარზე, ძალიან ბევრი კომპანია შეექმნა სერიოზული პრობლემები, ჩვენ ვიცით. ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე მინდა ისაც ქვეყანას არ აქვს შეიძლება აღმოჩნდეს იმ ეტაპზე, როდესაც არ ექნება ადგილობრივი ავია კომპანია. ჩვენ ამ თემას შევეხებით, ოდნავ მოგვიანებით. მე მინდა კითხო მანამდე, რა უნდა გავაკეთოთ, რომ უფრო კონკურენტუნარიანი ვიყოთ გარდა ვთქვათ ადგილობრივი კომპანიების გაძლიერებისა? მე ვფიქრობ, რომ გარკვეული სხვა ნაბიჯებიც არის გადასადგმელი, იმიტომ რომ უფრო ძლიერები გამოჩნდეთ გვერდზე, ვთქვათ ჰაბების, რაც გვაკრავს, ხო, ჰაბების ფონზე, რაც რეალურად ჩვენს რეგიონშია. კი, აბსოლუტურად გეთანხმები. ჩვენ მივაღწია ძალიან დიდ პროგრესს, რო შევადაროთ გასული 10-15 წლის ასე ვთქვათ პერიოდი, რო შევაჯამოთ. ჩვენ პანდემიამდე ქონდა 10-15%-იანი ზრდა ყოველ წელს, საფრთხნაკაც სრულისხმობდა. სულ ახალი და ახალი ავიაკომპანიები შემოდიოდნენ ჩვენ ბაზარზე, თუმცა მეორე მხრივ სუსტებოდა ჩვენი ადგილობრივი ასე ვთქვათ კომპანიები, ავიაკომპანიები, ადგილობრივი ბაზარი, რაც პირდაპირ შეუძლებელია ამის გარეშე იფიქრო კიდევ უფრო განვითარებაზე და ზრდაზე. ამიტომ ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ გავხდეთ ნამდვილად ასე ვთქვათ რეგიონალური მოთამაშე, შევქნათ და კონდეს რეგიონალური ჰაბი, თუმცა ეს ვერ მოხდება თუ ჩვენ არ გავზარდეთ ტრანზიტული ასე ვთქვათ მიმართულება და არ გვეყოლება ტრანზიტული მგზავრები. იმიტომ რომ ეხლა რო ავიღოთ დაახლოებით 97-98% საქართველოში ვინც ჩამოდის, საქართველო არის ხოლმე მათი საბოლოო დანიშნულება. დაახლოებით 2-3% არის იმ მგზავრების რაოდენობა წლის განმავლობაში, რომელიც იყენებს საქართველოს როგორც ტრანზიტს. ამიტომ ამის განვითარების გარეშე შეუძლებელი არის, რომ ჩვენ ის ჯერეთის მივიდეთ იმ შედეგებამდე, რაც ქონდა პანდემიამდე და კიდევ უფრო გავზარდოთ და ის 5-6 მილიონი, რაც ქონდა გზავრები, გავხადოთ 7-8 და 10 დაახლოებით 5-6. მოდი ماشي გადავიდეთ მაგ თემაზე და უბრალოდ სიღრმისეულად ვისაუბროთ. ჩვენ ბოლო პერიოდში ვხედავთ, რომ საქართველოს აავიაციო ბაზარზე შეიქმნა და განვითარდა სამგზავრო სატურთო გადაზდვები და ძლიერი მოთამაშეებია და მე მიხარია, რომ დღეს სატურთო გადაზდვების კუთხით ყველაზე დიდი ავიაკომპანია არის ქართული და ამ ლიდერულ პოზიციებს იკავებს ქართული კომპანიები, თუმცა არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობა გვაქვს სამგზავრო გადაზდვების კუთხით. ნახეთ, რომ ყველაზე დიდი ავიაკომპანია გადავიდა რეაბილიტაციის თუ ფაქტიურად გაკოტრების რეჟიმში სამგზავრო გადაზდვების მხედველობაში და მეორე კომპანიამ შეწყვიტა საერთო სამგზავრო გადაზდვები, რაც პრაქტიკულად უქმნის საფრთხეს იმას, რომ ჩვენ ქართული ავიაკომპანიების წილს ბაზარზე დავკარგავთ და ეს ავტომატურად გადაანაწილდება უცხოურ ავიაკომპანიებზე. რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში სახელმწიფო საჯარო სექტორმა და რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში კერძო სექტორმა? ნუ ეს სიტუაცია მთლიანად დამოკიდებული არის ჩემი კერძო სექტორზე, იმიტომ რომ სახელმწიფო ისედაც აკეთებს მაქსიმალურს, რაც შესაძლებელი არის, იმიტომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ გარდა ჩვენი კანონმდებლობის, რაც გვაქვს, ჩვენ ვართ ევროპის ერთიანი საჰაერო სივრცის წევრი ქვეყანა, ჩვენ უკვე დანერგილი გვაქვს თითქმის ყველა სრულად ან ნაწილობრივ ევრორეგულაციები, ამიტომ სახელმწიფო ქმნის ამ საავიაციო გარემოს, რაც არის საჭირო და არის ასე ვთქვათ გარანტორი, გარანტიას აძლევს ყველა მოთამაშეს, რომ იყოს ჯანსაღი კონკურენცია ბაზარზე, იყოს თანაბარი პირობები და ყოველს კონდეს ასე ვთქვათ ის დამწყებითი თუ შემდეგ განვითარების პროცესში თანაბარი პირობები.
ამიტომ ეს უკვე შექმნილი არის, დანარჩენი არის სახელმწიფო სამწუხაროდ ვერ ჩაერევა და ვერ ხელოვნურად ვერ შექმნის, თქვა ავიაკომპანიას ეროვნულს ან ადგილობრივს ვერ ხელოვნურად, ეს უნდა მოხდეს ბუნებრივად. ეს უნდა გამოიყენოს როგორც ქართულმა ავიაკომპანიებმა, ისე უცხოურმა ავიაკომპანიებმა, იმიტომ რომ ეს წესები არის ორივესთვის თანაბრად გათვალისწინებული. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უნდა უფრო კონცენტრირება და ინიციატივა გამოიხატოს კერძო სექტორმა და ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ გაკეთდეს, რაც ძალიან ბევრი კომპანია სტარტაპის პერიოდში ან შემდგომ ძალიან ზუსტი ბიზნეს გეგმა, ძალიან კონკრეტული სტრატეგია არის შემუშავების, უნდა შეიმუშაონ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანია დღესაც სამწუხაროდ ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებს, იგივე სტრატეგიის კუთხით, იგივე განვითარების კუთხით, თუნდაც ავიაპარკის კუთხით, იმ ბორტებს რასაც იძენს. ამიტომ ეს ძალიან დაგეგმარებით, ამიტომ მენეჯმენტით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, ამიტომ ამ კუთხით ჩემი აზრით სახელმწიფო დგას იმ დღევანდელ ასე ვთქვათ სიტუაციას თუ შევხედავთ მოწოდების სიმაღლეზე, ამიტომ უფრო მეტი ინიციატივა და უფრო მეტი აქტივობა არის საჭირო კერძო სექტორიდან. თუმცა იმისაც რომ იყო კონკურენტული, აქ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რაშიც მე პირადად გარკვეულ გამოწვევებს ვხედავ, ეს არის პროფესიონალი პერსონალის და ადამიანური რესურსების ნაკლებობა საქართველოში, რაც არაერთი წელი მოდის და მოგვდევს, ასე რომ ვთქვათ. თქვენი აზრით, რა უნდა გაკეთდეს ამ კუთხით, რომ ვიპოვოთ გამოსავალი ამ პრობლემიდან? ძალიან სწორად აღნიშნავთ, სამწუხაროდ თუ გაგრძელდა ესეთი ტენდენცია და მე ვიმედოვნებ, რომ არ გაგრძელდება, ჩვენ როგორც ავიაცია როგორც დარგი ჩვენი, ანუ შეიძლება უბრალოდ გაქრეს, მე გულისხმობ პერსონალს და სხვა საავიაციო კომპანიებს, რომლებიც ამ დიდ საავიაციო სისტემაში არიან ჩართული. სამწუხაროდ რო გადავხედოთ ჩვენ ბაზარს, ხო, შევისაუბრეთ, აი 2021 წელსაც შარშან დომინირებს თლიანად უცხოური ავიაკომპანიები, დაახლოებით 11% უჭირავს თურქეთის ავიახაზებს. შემდეგ არის 3-4 ავიაკომპანია, რომელიც თანაბრად არის გადატანწილებული, ბაზრის წილი აქვს დაახლოებით 8%. ეს რო გადავხედოთ, ყველა არის დაბალ ბიუჯეტიანი ავიაკომპანია, ეგრეთ წოდებული low cost-ი. პეგასუსი, ვიზეერი, რომელიც ყველაზე მსხვილი არის. შემდეგ მოდის ესე იგი Fly Dubai, რომელიც დაახლოებით 4-5% უჭირავს. Fly Aristan-ი შემოვიდა ქუთაისში, რაც მნიშვნელოვანი არის. რაც თავისთავად ცუდი არ არის, მაგრამ ცუდი არ არის, მაგრამ ვიძლევთ, რომ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ქართული უკვე ეს ძალიან ჩვენ ამ სურათს რო შევხედავთ, ძალიან კარგად მიუთითებს თუ რა სიტუაცია გვაქვს ჩვენ ბაზარზე. ხო, ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი მომხმარებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ფასი, ანუ ფასის ხრი ძალიან სენსიტიურები არიან, იმიტომ უმეტეს შემთხვევაში ირჩევენ დაბალ ბიუჯეტიან ავიაკომპანიებს. ნუ თურქეთის ავიახაზები გასაგებია, იმიტომ ჩვენი ბაზარი თლიანად შეიძლება ითქვას ბიბული არის სტამბულზე და ის უფრო სატრანზიტო მიმართულება არის, მაგრამ პირდაპირ მიმართულებებისთვის, ანუ point to point ტრაფიკისთვის, გზავრი ყოველთვის ირჩევს უფრო დაბალ ბიუჯეტიან ავიაკომპანიებს, რაც ცუდი არ არის, რა თქმა უნდა, ავიამიმოსვლისთვის. მაგრამ მეორე მხრივ არ არის ჩვენი ადგილობრივი ავიაკომპანიები, ავიაცია წარმოდგენები. და საბოლოო ჯამში მივიდა ადამიანური რესურსი. რა თქმა უნდა, თუ არ იქნება ეს კიდე უფრო მოახდენს ჩვენი ძალიან კვალიფიციური სხვათაშორის ტექნიკოსების ბორდ გამცინლებლები, კებინ კრუ, ვინც არიან, კიდე უფრო მეტ გადინებას ჩვენი ბაზრიდან გამოიწვევს და ამას ჩვენ ვაკვირდებით, იმიტომ რომ ფაქტიურად თუ არ გვეყოლება ავიაკომპანია სამგზავრო, ეს უბრალოდ ვერ მოახერხებენ აქ სამუშაო ადგილების პოვნას, ამიტომ კიდე უფრო სამწუხაროდ მოხდება გადინება. ამიტომ ჩემი აზრით, თუ ჩვენ შევჯერდით და თქვით, რომ მაგალითად შეიძლება არის ისეთი ქვეყნები, ბაზრები, რომელიც ამბობენ, რომ ჩვენ არ გვჭირდება მაგალითად ადგილობრივი ავიაკომპანია, არის მაგალითად ლიტვა, სხვა ქვეყნები, ჩვენი ზომის ქვეყნები ევროპაში, რომლებიც თავიდან ბოლომდე არიან დამოკიდებული უცხოურ დაბალბიუჯეტიან ავიაკომპანიებზე. ამ ქვეყნებთან შედარებით ჩვენ სხვა პრიორიტეტები გვაქვს სუბთა ლოკაციის თვალსაზრისით ევროპასა და აზიის აზია შორის და უნდა გამოვიყენოთ. და ბოლოს მინდა კითხო, რამდენ დელოდები 2021 წელს რო შევალთ პოსტპანდემიურ პერიოდში? ძალიან დიდი იმედი გვაქვს ამის, თუნდაც იქნება გამოდინარე, რასაც ჩვენ ვაკვირდებით სამედიცინო კუთხით, ეს ომიკრონიც, რომელიც ზუსტად იმ დროს დაარტყა, როგორც სამწუხაროდ ხდება ხოლმე აი დეკემბრის ბოლოსკენ, როდესაც არის საშობაო და საახალწლო პერიოდი, კიდევ უფრო დაამძიმა ეს რაღაც 2-3 კვირიანი პოზიტიური პერიოდი. თუმცა ეხა ვაკვირდებით, რომ ომიკრონი გაცილებით შედარებით უფრო ასე ვთქვათ
დელტას რო შევადარო და სხვა ვარიანტებს შედარებით უფრო ფსუბუქი არის და ჩვენ ვიმედოვნებთ რომ აი ეს ახალი შტამებიც თუ წარმოიშვება არ იქნება ისეთი ძლიერი და ნელ-ნელა მოხდება ასე თქვა მაგათი გაქრობა. ამიტომ ვიმედოვნებთ რომ ეს იქნება გარდამტეხი წელი და 2023 წლიდან უკვე ნელ-ნელა მართლაც რო დაუბრუნდებით იმ პერიოდს და კიდევ უფრო გაუსწრებთ წინ. თუმცა რა თქმა უნდა მაინც ომიკრონის გარდა არის ბევრი სხვა ფაქტორები რომლებიც შედარებით შეიძლება ეს ასე თქვა პოზიტიური ჩვენი განწყობები ოდნა შეამციროს, იმიტომ რომ მაინც ხარჯები იზრდება, მაინც ძალიან გაზრილი არის საწვავის ფასი, რომელსაც კიდევ უფრო გაიზრდება წლის განმავლობაში და სხვა ხარჯები, რომლებიც ავიაკომპანიისთვის კიდევ უფრო ძიმე დააწყება. ამიტომ არის რაღაც ფაქტორები, რომლებიც შეიძლება ისევ ხელი შეუშალოს, მაგრამ ზოგადად რო ავიღოთ ეს წელი წესით უნდა იყოს გარდამტეხი და ძალიან კარგი. ამის დიდი იმედი გვაქვს. მოდი ამ პოზიტიურ ნოტაზე დავასრულ და ვიმედოვნოთ რომ ავიაცია უფრო წინ წაიწევს და განვითარდება. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუმრობისთვის და დღეს ამით გემშვიდობები. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ რომ ტრადიციულად შევხვდებით ჩვენ მომავალ ორ საათს საინტერესო თემები და საინტერესო სტუმრებთან ერთად ნახვამდის. მადლობა გიორგის, გიორგი მოლოდინაშვილის საავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის მმართველი პარტნიორი იგორ აფციაურს, Aero Georgia Group-ის დამფუძნებელს მასპინძლობ და საქმეიდილას ეთერში. რუბრიკის წარმოდგენია თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების მმართველი კომპანია ტავ ჯორჯია.